Ну, сарафери макан. Ну, сарафери макан.
ნიკუთნების კონსკოსზე გადაბრუნება. მე შორს ვარ გადმოკარგული უცხოყის ლარის მხარესა. ფიქრობ, ვეღარ ამახავა ოცნობის არე მარესა. ვეღარ დაავლევა ციმცხარა სოფლის ვერც მომდინარესა. ვერ ნახავ გაშლილ მთის კალთებს შვილთა თვის უწყინარისა. დღე ეს საკითხავთ თან სამბავს ამე მოველ ფარესა. მაგრამ რაც უნდა მიაბო უნდა რა გაახარო ლუბალკი გურებზე დაეკიდება ჩოს ჯავის მიხოს და ბაშკაცსა შენზედა როგორც მიმინდოს მწერზედა ნეტავი შემატყობინა შენ რა გული გაქვს ჩემზედა იგი დღე რა დღე იქნება რომ გეხვეოდე ყელზედა ქალაქალი ხარ ქაღალდი ჯერ კალამ მოუსობელი უხვი მიწახარ სახნავად ჯერ სახნის მოუდებელი მიწახარ ყანაყამირი ჯერ კორდი გაუტეხელი სიხვარული მაქვს მე შენი ანგარიშ მიუწდომელი და შამსვამდი შაგერგებოდე ანამქნა ვერცხლის სათითე რომ ხელზე ჩაგეგებოდე ან შენის ნამგლის ხანამქნა რომ ხაზე ჩაგეჭრებოდე ან ვიყო ვარდი ყოილი სხვირზე დაგეღრებოდე ან ვიყო მოფის პერანგი რომ გულზე დაგადნებოდე ანა ვიყო მოწილე ცხალს არ გაგეხრებოდი პატარეთში დადმაქცია ბეში ჩაგიჩდებოდე შაქარი ნულად მაქცია ენაზე დაგადნებოდე მას უკან მოვხვდე რა ხანა შენს კეთილს მომესწრებოდი სანამ ქალი ვარ გაგარდე შენს ასარში ვჭამ ჯავსაო გზაზე დრომ შამიფრინდები არცა დაგიგდებ გზასაო გზის თავზე შაგიფრინდები ხარზე გადვიგდებ თმასაო გადავალ გომეწარშია სათლი დავარჩევ ქმარსაო თუ იქაც ვერავიშოვე ხევსურს გავყვები ყრმასაო
ხევს უსაც, ისეც გაუყვები, დღეში ლესავდეს, ხმალსაო. შემომეყარა, ყივჩა, საზღვარს, უხრანის გზისას. ვინ თხოვა და აჭმიე ვურჩევდი თავთუხისას. ხორცი თხოვა და ვაჭმიე ვურჩევდი ხოხობისასა. ვინ ამ თხოვა და ასმა ვურჩევდი ხოხობისასა. ცოლი თხოვა და ვერ მივეც მინ ხვანდა სიდედლისასა. ან კი ცოლს როგორ მივცემდი შვილსა გაზრდილსას უსას. ხელი მოხვია აკოცა მოზიდნა ნაცნავთ მისასა. შესტირა საბრალო ქალმა ვაი ცოლს ცუდი ხმისასა. მეც გულმა ვეღარ გამიძლო მოზიდნე ვადა ხმისასა. უმალვე იმან და მასწრო ელვა საკვანდაც ისასა. მაგრამ დაუცდა მუხანაც ვენაც სულე მადლსა ღვთისასა. ახლა მე შემოვუქნიე ვენდე მადლს ნაშარ ჯვრისასა. გაუჭერი ცხენი და კაცი წვერიცა მომხდა ქვიშასა. არიყო ღირსი მომშორდა სქერას ნათელის მზისასა. აქეთ მეუკუდები იქითის ქალი წავიდა სხვისას. Mama, take it easy.
ჩამიარა, ახალუხში ჩამიარა. გოგო, შენი სიყვარული მე კი მაქვს და შენ კი არა. გაზაფხულის ამპირზე და შაშმა დაიწყო ფრიალი. სადექი ბიჭო და მეხსე, ნუ გინდა სოფლის ქრიალი. შენ რომ ქაჩოს არ შეგვარდე, სადდა მელია ძმიანი. ვაჟკაცი მინდა ისეთი, კარგი და ლაზათიანი. უნდა გეშაირო, მაგრამ გულში ძალი მაქვსო. Деда შენის მეშინიან, мама შენის რიდი მაქვსო. გამოგიგე, ეს დამიხვა, მოსარბენი ხიდი გაქვსო. თაგმასა და სტეპანდასა, შუაშუა რუებია. შენი სანამოშაირე, ბევრი გამიცურებია. აღმა გავრეკე ხარები, ამუხმა დავიარები. ქალო, რატომ არ გებრალვი? უცოლოდ დავიარები. სული გეძავ შეშავერ და გაკობინე. ჩემი თავი კიდროდა. რატომ არ გაკობინე? ანამდე ხარდილადო ითამოსული. შემიხვი ეგეხვეწე თასიქითით გადმოსული. არ მიდიხარ, არ შეგიყვარ. სულ საცოდის კარისასა. ახლა იმას დაიგვეხარ. ვერ ნასვიყავ ხალისასა. ხალო, რო გითხარ ქართული? თით იყო განა განგება. შენ აძრახდომა მეტა და შენი ავკარის გადება. შენი მთვალდამიერი, შენი გულისადმი, როგორც დამიკრავ ფანდურსა, ისევე დაგიროგ. Right.